Kulturi sahlis mshenebloba is makhoshim tskhovreblebis motkhovna, romelis chesabamis petitsiashi tsaisakha da gamgeobas gadaekzavna. Rogorc Lana Dzadzamiam garkuia adgilobriobis suruli ateuli tslebis shemdegat mkhod survila darcheba mimdinare tsels mains, radgan gamgeoba aghnishol sakitkhse mushaobas chera ar gegmavs. Ceva e bun, ați hai bun, aghere cineva ales, aghere, meci bun e bun, asistiți ca ți așoriți. Tevas Tavart Kiladze imdrosi xseneb srotsa mahos kulturi sakhlis sruli datvertvit mushaobda. Dges bevri ram shetsulilia. Akhal shenobashi gadasasulad 2 tsliani molodini 20 tslit gaukhangrzilvda. Atis natsulad ki dges mkhod 2 tsre funktsionirebs. Shenoba romelits droebiti tavshesafari unda qopiliqo dgesats 4 soplistvis ertaderti kulturi sakhlat darcha. Jer kidev 90-iani tslebis droindeli instrumentebit da utsuleli pedagogit. Ak ერთი შეხედვითაც კარგად ჩანს, რომ შენობა გამოუსადეგარია. დაზიანებულია სახურავი, იატაკი, ამორტიზებულია სავარძლები, შენობა არ თბება და მხრღნელების თავშესაფარი უფროა, ვიდრე მოსახლეობის თავშეყრის ადგილი. თუმცა საგანმანათლებლო პროცესი მაინც მიმდინარეობს. აქ მუშაობთ, მაგრამ ცეკვის სწორედ აქ მუშაობს, სიმღერის სწორედ აქ მუშაობს, დრამატიული კოლექტივის აქ მუშაობს. Da, haide, haide, eu imartim, ce cu asta, e zoși martav. Cacir vei vii martav, tu ala, iar ei martav. Hoda, vinda, haide, culturi sa. Sopels, știi de ba, este din sopelia. Culturi centri sunt clubi sunt șoene bloba, sopel mahoșim, tchaure blebi se ertertim tabarim od hovna. Matinat ili am bobsrom, și să vă misi teritoria țar să vă psadat lebistin, culturi centri sunt șoene bloba daitsko. Taigegmos, ertel da samudamot, soplis, culturi ცენტრის აშენება, მაგრამ დავიწყეთ და ვერ ავაშენეთ. Არის საფუძველი იმისა, რომ გაწოცხდეს არა იმფერი გრანდიოზული, როგორც მაშინ იყო დაგეგმილი. Დღეს რაც შეეფერება სოფელს. 21 საუკუნე არის რაციონალური აზროვნების საუკუნე. 1100 კომლია სოფელში და ელემენტარული ცენტრი არ გვაქვს. სირცხვილიცა 21 საუკუნეზე იმაზე ლაპარაკი, რომ მათხოვრულად ასე დავდივართ და ვეხვეწებით, აგვიშენეთ რამე, აგვიშენეთ რამე. ჩვენ როგორ ქონდა ჩვენი ბიუჯეტი, ჩვენ აუცილებლად დავაშენებთ, მაგრამ რატომღაცა ეს პატარა ახალგაზრდული ცენტრის აშენება გახდა პრობლემა. მოსახლეობის მოთხოვნა პეტიციაში აისახა და დემოკრატიის ინსტიტუტის დახმარებით გამგეობასაც გადაეკსავნა. არასამთავრობო ორგანიზაციაში მიაჩნიათ, რომ საკითხის გადაჭრით სოფლის დაცარიელების პრობლემაც აღმოიფხვრება. Სოფლები ახალგაზრდებისგან განცარიელდება, ეს არის ერთ-ერთი მწვავე საკითხი ჩვენი პროექტის ფარგლებში გამართული საჯარო შეხვედრებიდან. Მოსახლეობა საუბრობს იმაზე, რომ ახალგაზრდებს არ აქვს რეალურად კულტურულ გასართობი ან საგანმანათლებლო სივრცე იმისთვის, რომ დარჩნენ სოფლებში. Სოფლის კლუბები, რაც არის რეალურად უმეტესწილად არის უფუნქციო, ან ნაწილ საერთოდ არ აქვს მატერიალურ-ტექნიკური ბაზა და ასევე მათი მთავარი მოთხოვნა სოფლებში არის კულტურის სახლების მშენებლობა. Მოსახლეობის მოთხოვნის მიუხედავად ხელვაჩაურის გამგეობა პრობლემის გადაჭრას არ ჩქარობს. კულტურულ საგანმანათლებლო ცენტრის მშენებლობისთვის უწყებას ჯერ არც პროექტი და არც ბიუჯეტი გააჩნია. დღესდღეობით ამას არც პროექტი არსებობს და არც ამის შესაბამის ფინანსები არ მოგვეპოვება ამ ეტაპისთვის. Თუ იქნება მოსახლეობის მოთხოვნა, ჯგუფური განცხადება და ასე შემდეგ, გამგეობა იფიქრებს ამაზე. ხელვაჩაურის გამგეობაში საკითხის დადებითად გადაწყვეტას მომდევნო წლისთვის ვარაუდობენ.